საქართველოს დეოკუპაციისა და რუსეთის მიერ შეუსრულებელი ვალდებულებების შესახებ იმსჯელებენ ევროსაბჭოშიც. სტრასბურგში საპარლამენტო ასამბლეის ზამთრის სესია იხსნება. საქართველოს დელეგაცია იქ დღეს საღამოს მიემგზავრება. პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე საპარლამენტო სესიაზე სპეციალური მოხსენებით 26 იანვარს წარდგება. დავით დარჩიაშვილი ქართველი მიგრანტების უფლებების დასვაზეც ისაუბრებს. სტრასბურგში ევროსაბჭოს ზამთრის სესია 24 იანვარს გაიხსნება. Არის ცნობილი თქვით წესი 2019-ე, რომელიც გულისხმობს რიგ შემთხვევებში მთავრობებისათვის შემდგომი მოქმედებების შეჩერების მოთხოვნას კონკრეტული ადამიანების მიმართ, რის შედეგადაც შესაძლოა ამ ადამიანების ძირეული უფლებები იქნას თქვით საფრთხის ქვეშ დაყენებული. Ეს ყველაზე უფრო ხშირად ეხება ხოლმე თავშესაფრის მაძიებლებს, რომელთა დეპორტაციაც არის განზრახული. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ის სამი რეზოლუცია, რომელიც დღევანდლამდე წარმოადგენდა ფუძემდებლურ დოკუმენტებს საქართველო-რუსეთის ომის შედეგების გარშემო დისკუსიაში, დარჩეს ასევე ფუძემდებლურ დოკუმენტებად და მათი მნიშვნელობა არავითარ შემთხვევაში არ დაკნინდეს. ჩვენ ყველაფერ უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ამ საქმთან დაკავშირებით გაკეთდეს იყოს მსჯელობა და რუსეთს დაეკისოს ვალდებულება უნაძლესების შესრულების და განხორციელებული იყოს ზეწოლა მის მიმართ და ჩვენი ქართული დელეგაციის არ ჩასვლა იგივე პარიზში იმით იყო გამტრეუნებული, რომ ის დოკუმენტი, რასაც მიიღო ევროსაბჭომ, რუსეთი არასრულებს და მსჯელობა უნდა იყოს ხოლმე მიმართულებით, რომ რეზოლუციების შესრულება დაიწყოს. შემდგომ უკვე სხვა მიმართულებებზე შეიძლება საუბარი.